პუტინს ნელ-ნელა გამოყავს ჯარები და მთლიან რესურს არ იყენებსო, ესეთი კითხვაა. ეგ საკითხავია, ანუ ეგრე არის თუ არა. მაგალითად, CNN-ის ცნობით და ბევრი კიდე ავტორიტეტული გამოცემის ცნობით დასავლურ მედიაში და ბევრი ექსპერტის ინფორმაციით, რუსეთი იყენებს თავისი არმიის 75%. და ამ მომენტში შეიძლება მეცსაც. ანუ ეს არ არის ხა ნელ-ნელა გამოყანა, ანუ თუ კონვენციური არმიის 75%. რა თქმა უნდა, ამაში არ შედის ხა ის პუტინს თავისი არმია როყავს პატარა, რომელიც მოსკოვში იქნება და იმას არსად არ გაუშვებს, რა თქმა უნდა, თავისი დაცვა ის და პატარ-პატარა არმიები როყავთ სხვადასხვა ადგილებში. მაგაზე არაა საუბარი, მაგრამ კონვენციური არმია რაც იყო, მაგალითად სომხეთიდანაც კი წაიყვანეს და აფხაზეთიდან წაიყვანეს და ოსეთიდან წაიყვანეს და ანუ რააზეა საუბარი, ძალიან დიდი ნაწილი არმიის გამოყენებული ყავთ. თუ საუბარია იმაზე, რომ ანუ ამ დანაკარგს ივსებენ, რა თქმა უნდა ივსებენ ეხლა და ივსებენ როგორ, ხო? ანუ ივსებენ იმითი, რომ აი ეს ვაგნერის დაჯგუფება მაგალითად პატიმრებით არის, ხო? ანუ პატიმრები მიყავთ არმიაში და ეხლა იმ პატიმრების ან მოტივაცია რა იქნება, ან რანაირად იბრძოლებენ, ეგეც საკითხავია, ხო? ასე რომ, ანუ ის ნათქვამი, რომ რუსეთი სრული ძალით არის ბრძვის და როიციან ხოლმე, ანუ განსაკუთრებით აი რუსული პროპაგანდის ხალხმა, რომ აი რუსეთი ნახევარი, რაღა ნახევარი ძალით იბრძვის, ახლა რაც შეუძლია იბრძვის და კიდე ეხა რუსეთი რომ მსხვერპლად გამოყავთ ხოლმე, რომ მთელი მსოფლიო ეომებო, გეგონება იმას, კიევს მე დავარტყი 24 თებერვალს, ხო? ანუ რანაირად შეიძლება ახლა რუსეთი მსხვერპლად წარმოაჩინო აქ? ანუ წარმოუდგენელია ეგ რა. ხო, ანუ რაც შეეხება მსხვერპლს ხშირად არის ხოლმე კითხვა, აი Forbes-ის მონაცემებით მაგალითად 270.000 ადამიანი რუსი ან დაჭრილია ან მკვდარია და აი ზუსტად დაზუსტებული რაც არის, ეს არის 35.000 ადამიანი უკვე დამარხულია ოჯახების მიერ რუსეთში. შესაბამისად, ანუ აი რამდენია დაუმარხავი, რამდენია დაკარგული ბრძოლის ველზე, რამდენია დაჭრილი, ნამდვილად რეალისტურია ის, რომ შეიძლება 270.000 ადამიანი ავიდეს ეგ ყველაფერი. ასე რომ ან დანაკარგები ძალიან დიდი აქვს, ახლა თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ დაახლოებით თავიდან რო შეიჭრნენ 190.000 ჯარისკაცზე იყო საუბარი, რომ ეს რაოდენობა შეიჭრა და ახლა 270.000 დანაკარგი ძალიან დიდი დანაკარგი. ასე რომ რო თქვათ ის მოკლედ რო შევაჯამოთ, რომ რუსეთი ეხლა კარგ დღეშია, რუსეთის არმია და რუსეთს ძალიან დიდი რეზერვები აქვს, ესე ნამდვილად არ არის.